გამარჯობა მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ შავი პანთის შემდეგ სერიას, ხო? ნახოთ ეხლა ესეთი ჩამოვიტანოთ აქ. შემდეგ სერიას გადავიღებთ. მოკლედ ეხლა წავიდეთ, გავიდეთ გარეთ. და ჩავჯდა ჩვენ მანქანაში, მოკლედ წავიდეთ შავი პანთის შემდეგი სერია. კი არა, ხო, წავიდეთ. თუ გიხარიათ ეს ეპიზოდი რო გამოდის, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. მოკლედ წავიდეთ ეხლა. ოხ, არ შევეჯახო ამას. ფრთხილად, ო, აქ განახებთ კიდე რაები დაიმატა თან. მე ის განახდა, აქ ესეთი რაღაცები დაიმატა, განახლდა მოკლედ. ეს ანუ მარტო ესენი დაიმატა უფრო სწორედ, კი? მარტო ესენი. ო, მოკლედ ეხა წავედით. და კიდე აქ ცოტა გზა დაიმატა, ბოლომდე არ მისულა. განახებთ რამდენი ეს აქამდე მივიდა. განახებთ ეხა, ოი. აგი აქამდე დაიმატა გზა. აი, ჩვენ როგორც იცით, უნდა მივიდეთ იმათთან, წითელ ბანდასთან, რომ გვიბარებენ. მოკლედ და რო ჩამოვალ, დიდი ალბათობით შემექნება პოლიციასთან პრობლემები და რა უნდა ვქნა არ ვიცი. ვიდეო ხო არ ჩავიწევ და ვანახო მერე. მოდი აბა მივიდეთ ჩვენ ბანდასთან მანამდე. აი ვსო შევიდეთ ეხლა. გამარჯობა ბოს. გამარჯობათ, გამარჯობათ. აბა, ჩვენ Black Shadows-თან მივიდეთ. ზდაროვა ბიჭები. ზდაროვა, ზდაროვა ბოს. აი აქ რაც არიან ბევრი, საკმაოდ ბევრი მყავს ახლა ესენი კაცები, ჩემი ხალხი მოკლედ და აგერ რა ოთახის მოწყობა კი მინდა, მაგრამ უნდა გამოვწერო მაშინ ისინი. რა ქვია იმას? ანუ რესურსები ხო, საიტი გადმომაწერინა იმათ ძმაკაცმა ხო და უნდა იმას ვქნა. გადმოვწეროთ ეს. გამოვწერო კაცო, გამოდან რა გადმოვწერო. რაღაცა კარტის აღება უნდაო, მაგაზე უნდა ჩარეცხო ფულიო და მაქედან უნდა ქნაო, მოდი მივაკითხოთ მანამდე. ამ მაგეებს, ჩვენ ძმებს. რა კარტი, რაღაცა უნდა აიღო, ფული ჩარეცხო და მაგაზე უნდა გამოიწერო რაღაცებიო და ჩამოგივაო. ზდაროვა, ზდაროვათ, ზდაროვა, ზდაროვა. ეს შემოკლდა? ეხლა დავაკვირდი. შემოკლდა თუ როგორც ვთქვა ისა. რაც კაია. აი, ზდაროვათ ბიჭები. ზდაროვა, ზდაროვა. ვისთან ხარ? რა ვისთან ვარ, რა იმასთან. არ შეიძლება შეცვლა. რა არ შეიძლება ჩემი ბიჭო. ახალი დაყენებული ყავს ალბათ და არ მიცნობენ ესენი. ზდაროვა, ზდაროვა, ეს დაცვას ასწავლე რა შენი რაღაცები ასწავლე დაცვას, თორე გამიწყალენ ტომი გავურხ. რა გითხრა? არ შეიძლება შესვლაო და რაღაცეები. აი, ვასწავლე ხო, რა ვიცი, შენ იმას რო ხო, რა ვიცი, შემოგიარე. ხო, შემიმოკადის რაღაცა გზა რო მქონდა და იმენა ლამის დამიჭირეს მაგის გამო. რატო დაგიჭირეს კი მაგრამ? რატო? ანუ უშლიდი არ შეიძლება ლამის ერთი ისა წავაქციე, ერთ დავარტყი და ლამის დამიჭირეს ერთი დღე იქ ვიყავი პოლიციის განყოფილებაში ვიყავი, ერთი დღე გავატარე და გამომიხვეს. დაგერეკა რა. კი არ დაგირეკავენ. თოლია. თოლი დაიწყო. კაი, წავედით ეხა ჩვენ. აუ, მოიცა რაღაცა უნდა შემეკითხა. რაღაცა უნდა მეკითხა. ბიჭო, ხო, რა იყო? ესე მოხვედი, აქ არ იყავი? ხო, მოიცა, არ მაქვს ხუმრობის თავი. რა ქვია იმას, კაცო, წითელ ბანდასთან მივდივარ დღეს და ის არ იცი, კი არ და რომ მივალ, რო ჩამოვალ, რო ეჭველი პრობლემები შემექნება პოლიციასთან თუ რამე დაუმალ, ანუ თუ ვესწოლ რაღაცა და რა გავაკეთო, ეგ მაინტერესებს. რა ვიცი რა უნდა გააკეთო. არა უშავს დაიმალე რა. და დავიმალო არა ისა კიდე. რამე მითხარი. ხო, რა ვიცი. რა გითხრა. მოკლედ, რავი, მოვიფიქრებ და დაგირეკავ რა ვქნა. სანამ შენ მოიფიქრებ, უკვე კაი დროს იქნება. კაი, წავედით. სო, მოვედი აქ, მოკლედ ეხლა ამას აქ გავაჩერებ. მანქანას როებით აქ გავაჩერებ ხო? როდესაც მივიდეთ. ეს ჩამოვიდა. აუ, ვიღაცა მირეკა. რა ხა, ვინ ახარ, რა ხდება? ალო. ბიჭო, ხო გახსოვს რომ უნდა მოხვიდე, ცოტა ნერვებია რომ მშაველა, თუ არ მოხვალ მოგზავნი და მად მოვალ. ბიჭო, მოვალ რა, რა. ეცოდე არავინ არ მომიყვანო აქ. უფ, კიდე გააწყანეს საქმეები. ზო, არ წაიღეს მე მემატ ვინი? თვითონ ხო დახვდებიან 1-200 კაცი და მე 10 კაცის მიყვანა აღარ შემიძლია, ნახე. მოდი აქ ეს ისინი დაემატა ხო კიდე. ესე ჩავე ფრთხილად მანქანა არ გავკაწო, აქ გავაყენებ. მოკლედ აქ ესე ვყიდი აქ და მოკლედ ვერ მოვიფიქრე ვიყიდებ თუ არა და დაწერეთ რა ერთი კომენტარებში ესეც, რომ მაინტერესებს ვიყიდოთ რამე გამოვაშენო თუ არა. ესენი ყველაფერი მოყვება. ესენი ნარკოტიკებით რო ვივაჭრო, კარგი ფულს კი დავდებ არა? მაგრამ რა თმინა ნარკოტიკებს არ ვივაჭრებ. მაგრამ ერთ ვიღაცას ქონა ნარკოტიკები ორი წუთი. ერთი დია მომაფიქრდა. წავედით იქ მაღაზიაში. სულ მოვედით ამ მაღაზიაში, ამ მაღაზიას ქონა რომელიღაც ერთში ზდაროვა, ზდაროვა. არ გაგიტყოთ. შარზე ხო არა ხარ? ყალი ბიჭო აქ შესთან. ყალი შეყა დამპირდი და დაიბრძოლ ვიფიქრე. ო, ეგ ნარკოტიკები უნდა მომიცი. კი, ახლა ზუსტად მაგას მოგარტყევ, ახლა დაგეხატო. წინ იქ მოვიღოთ. აუ, კაროჩე, არა, არა, ესენი ეს არ მომცემს უბრალოდ. პისტოლეტი ფრთხილად. აი, მოკლედ. საიდან მიშოვოთ ახლა ფული ბევრი? რა იყო რა მთელი ხანი აქ ვიანებ. ამ სამსახურში არ მოხვედი ერთ ხუთი, ერთი და ერთი კვირაზე მეტია სამსახურში არ მოხვედი. აღარ დავდივარ ვერათ ამ სამსახურში. რატო აღარ დადიხარ? რა, არ მოგეწონა? როგორც ჩემი თავია რა მაქვს ახლა, იცოდე ამ პისტოლეტს ხო ხედავ? იმოგზაურებ შენ შუბში ბიჭო. იმიტომ აღარ დავდივარ და ამიტომ. არ გამორღას ტვინი ბიჭო. ოხ, ეს გავუშვი ბიჭო. ეს გავუშვა არ მოგვწონს ახლა ეს. ნუ ისრი აქ ბიჭო მართლობს. თორე კარგად მეყურები ბიჭო. ო, ეს ავიღო ერთხელ იმენა გადაუვლი მაგას. დამაცადე თქვენ თუ არ გადაგიაროთ. არ გავაწყალეთ ბიჭო ტვინი. აი მოკლედ ახლა მივიდეთ. მინდა გავემზადოთ იქამდე, მოდი ბანდას თან მივიდეთ. ბანდას თან ხო დავტოვე იარაღები. ამ მანქანით ვერ წავალთ, მგონი. რამე მანქანა უნდა ვიშოვო, მაგაზე კი ვერ დაფიქრებულა. ზარობად ბიჭები, ისევე მე ვარ. იყო არ გიშლი და უშავს. დამიშლი და მერე ნახოთ. ზარობა ბიჭები. ზარობა ბოს. მოკლედ ეხა Black Shadows ბანდა მიდის წითლებთან საბრძოლელად. მოკლედ ახ ხო ხართ ხოცი, რამდენი ხართ? 1 1 2 3 აქ ხართ? 4 5 6 7 8 8 თუ რაღაც არიან, არ ვიცი რამდენები არიან. 9, ხო, მე მზარებადაც მეგონი 9 10 არიან. ავაი, მანქანა უნდა მოსვლა. რა ქვია, მანქანა უნდა ვიშოვო ერთი, და წავალთ. და ამის გამო წავიდეთ ისევე ჩვენ ძმებთან. კაი, წავედით ეხა მანქანის საშოვნელად. მოვიდეთ უცებ აქ რა მივაყინოთ. რო ვაწაროთ. ბიჭო, მე რამდენად უნდა გითხრა, არ შეიძლება აქ ჩატა ყოველთო მოვიტარა არ გასწავლე შეჭკუ. არ გასწავლე შეჭკუ. ზარობა, ზარობა, ისე მივარ. გისმენ? კი არა, გისმენ შადო. მოკლედ, ისა მანქანა მინდა ერთი რამე დიდი რო ვიშოვო, რადგან ბევრი ჩავეტიო, თორე ვერ ჩავეტევით ბევრი. ანუ მე ჩემ მანქანით ვერ წავალ და რამე სხვა მანქანა მინდა. გაშოვნილება რა. ხო და ეხა დავფიქრდი და დღესვე მივდივარ. რო ჩქარებ, მე კი არ მეჩქარება პრინციპში იმან დამიძახა იმათმა. ხო და მიშოვი დღესვე. კი, გიშოვი. თუ შევეცდები მე ყოველ შემთხვევაში გიშოვ. კაი, მიდი. და ჩვენ ბანდასთან დაგახვედრები ცოდე. სადა? ეგრევე შენ ბანდასთან დაგახვედრი მარშრუტკას. რაღაც მაინც. კაი, კაი, კაი იქნება. ой, ესეც მოვაკვარით. წავედით ეხა იქ რა ქვია იმას კაცო. ჩვენ სახლში. ვახ, მოვედი სახლში. დავაი, დავაყენოთ მანქანა, მაინც მე წასასვლელი ვარ. ვაუ, იმედია მალე მიშოვის რა. დავაი ცოტა ხანი დავისვენოთ. ვაუ, სად ჩამოვარდი აქ? როგორ გავიდე, ჩავიკიდე. იმედია მალე მიშოვის მანქანას. დავაი დავისვენებ ცოტა ხანი. ახ, ჩემ მირეკავენ. ალო, გიშოვე ბიჭო მანქანა, აგე შენ ბანდასთან აყენია. Black Shadows ბანდასთან შენთან და მოდი და ნახე. ასე მალე მიშოვე, ერთი საათი გავიდეთ. თუ არ გინდა, რა ვიცი, არა პრობლემა, მე წავიყვან. კაი, კაი, მოდივარ დაბელად. აუ, ერთი რა მიშოვა, აი ეხა ვაფშე ის რო იყოს, რამე ასეთი მანქანა რო იყოს. ჩემი ხო გავჭედი. ნეტა რა მიშოვა. და იმედია დავეტევით, რავი, 10 კაცისთვის კი უთხარი. კი უთხარი, ვიდეოში მგონი არ ჩანს, მაგრამ მგონი დავეტევი. დავეტევი კი არა, დავეტევით ყველანი, თორე ხო, მოკლედ მივიდეთ აქ რა. ოპა, ეს რა არის? გვერდზე კარები აქვს, უკან არა კარი. მივაყენოთ აქ რა. ნახე, კარები გაიღება. ლაკით აქ ნახე, აქ გახსნილი დატოვა მთლიანად. რომ ბევრი დავეტიოთ უფრო და აღარ ჩაყიდა. და აქ რული რაღაცა. კაი მანქანუკა, კაი მარშრუტკა. წავალ ეხა ბიჭებს ვეტყვი ჩავლაგდნენ. ვაფშე, ხო. აქ ესეთი კარები დააყენა, მერე მოვიდა და ესეთი უფრო უკეთესია მგონი ასე თქვა და მოკლედ ეხა ბიჭებს ვეტყვი, ჩავალაგ. სულ მაგერა გამოვტენე მარშრუტკა 11 კაცი ყოფილან თურმე. მოკლედ გამოვტენე. I'm hit. გამეცალე ბიჭო. კაი, უფროსო. სო, ასე. და ეხლა წავალთ, მოკლედ ეს აქ უნდა დავატოვო. ბიჭები, ამას დავტოვებ აქ და იცოდე ხელი არავინ არ ახლოს. დიახ, უბრალოდ. აი, მოკლედ სად დავაყენე? გვერდზე დააყენე აგერა და. კაი, წვიმა რო იქნება. მოკლედ, აქ დავაყენებ აი იმას, სადმე შევაფარო მინდა. აგერა დავტოვებ და დაცვას მოვიყვან. სო მოვიყვანე. იცოდე ბიჭო, კარგად მიმეხედე ამ მანქანას, ხელი არავინ არ ახლოს, თორე ჩემი კაი მოჰკლავ იმენა. იცოდე ხელი არ მოყიდონ არავინ და აქ იმიტომ მოვიყვანე, რომ რამე თოვლი წვიმა რო ყოფილიყო მანქანასთან ესო. სო მოკლედ ეხა ავიღეთ ჩემ ხო ერთი ჩესტი კიდე მაქვს მომცეს და მანქანაში უნდა ჩავდო. შე. აუ, ვერ ავედი იმენა. Fire. გამოვიცი, აუ რა პატარა ის. არა, ხო პატარა. ამდენი კაცი არ. მოდი ცოტას დავტოვებ რა. აქ. რაღაც ცოტა დავტოვე აქ რა, ხუთი კი არა, ექვსი კაცი დავტოვე და დანარჩენები მეტი ვარ, თორე გადატანილი იყო მარშრუტკა და ვერ წავიდოდით ამდენი და ცოტა ხო უნდა იყოს აქ. და ცოტა სუსტები თუ რაღაცნაირები დავტოვე. შენი. და ესე მივდივართ. მოდი, ამ ჩესტს დავდებ აქ. სო. კაი, ეხა ავიღოთ იარაღები. მოკლედ, სულ ავიღე ყველა იარაღი და ეხა აქ ჩავაწყებ. ჩავაწყები არა, ჩავაწყობ. სულ აქ ყველაფერი ჩავაწყე ამ ჩესტში. ეს მას ხელი არ ახლოს ვცოდე. დიახ, უფროსო. და წავედით და რომ მივალთ და გებრუნდებით. მეგობრებო, მოკლედ მოვედი აქ, მარტო მე ჩამოვალ ჯერ. აქ მოვედით. ხო და დღეს სასმელს ხო გამეწერთ არხი და ლაიქით რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ასეთი ვიდეოები და შევხვდებით.